სექსური საღამო თბილისის ცენტრში. ეს უნიკალური თეატრი რეზო გაბრიაძეს ეკუთვნის, რომელიც 1981 წელს დაარსდა. მისმა მარიონეტების თეატრმა მთელი მსოფლიო შემოიარა და საქართველო აბსოლუტურად სხვა კუთხით გააცნო მსოფლიოს და სხვათა შორის არაერთი უნიკალური ჯილდოს მფლობელიც არის. რაც შეეხება ამ კოშკს, რომელიც უნიკალური არქიტექტურით არაერთ ტურისტს იზიდავს, 2010 წელს მან თავისი ხელით შექმნა. აქვე შევამშვენებთ ფილებს, რომელიც ასევე უნიკალურია და თითოეული ხელნაკეთია. სხვათა შორის ძალიან მომწონს და სიმბოლურად აღვიქვავ იმასაც, რომ ამ კოშკის თავზე ოქროს ასოებით არის ამოტვიფრული რეზო გაბრიაძის საავტორო ფრაზა: დაე მხოლოდ ხახვის ჭრისგან გვდიოდეს ცრემლები და მე მართლაც ძალიან მომწონს, რადგან მინდა რომ ჩვენ ქვეყანაში მხოლოდ და მხოლოდ მაგისკენ ტიროდნენ ადამიანები. სხვათა შორის უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ბევრი ადამიანი შეიძლება ყოფილხართ აქ, მაგრამ არ შეგემჩნევიათ, რომ ქალაქის ყველაზე პატარა საათია. აქვე არის მითითებული დედამიწის წონა და ფრაზა, რომ ავხტეთ და გავიგოთ, რას იწონის დედამიწა ჩვენს გარეშე. მე დავტკბები ეხა აქაურობით, რადგან ველოდები, როდის შესრულდება 8 საათი და კოშკიდან გამოვა ოქროსთმიანი ანგელოზი ჩაქუშით ხელში და შემოკრავს ზარს. ამის ნახვა შეგიძლიათ ყოველ დღე, ყოველ მრგვალ საათზე და ასევე შეგიძლიათ ესტუმროთ ამ არაჩვეულებრივ თეატრსაც. ეხლა კი გამოიწერეთ ჩემი გვერდი მეტი საინტერესო ვიდეოებისთვის და დამიწერეთ კომენტარებში, როგორ მოგეწონათ ეს ვიდეო. დროებით!